მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ game development-ის ვიდეოების გაკეთებას და დღეს გავაგრძელებთ ჩვენ ახალ 3D პროექტს, 3D თამაშს, რომელსაც წინაზე ვაკეთებდით. ეს მეორე ნაწილია, თუ ის არ გინახავთ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ჯერ ის ნახოთ და შემდეგ დაუბრუნდეთ ამ ვიდეოს. სანამ უშუალოდ ვიდეოზე გადავალთ, თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ეხლა გადავიდეთ უკვე ვიდეოზე და დღეს უნდა გავაგრძელოთ ჩვენი player movement-ზე მუშაობა, ჩვენ მოთამაშის მოძრაობაზე და ასევე კამერასაც გავუკეთებთ, რომელიც ავტომატურად გაყვება ჩვენს მოთამაშეს. ეხლა play-ს დავაჭერო, გაგახსენოთ, სად გავჩერდით წინა ვიდეოზე და თუ ნახეთ ის ვიდეო და გააკეთეთ, თქვენც ამ მდგომარეობაში იქნებით. ესეთი endless წინა მოძრაობა გვაქვს, ჯერჯერობით მეტი არაფერი და დღეს უნდა დავამატოთ ეს side მოძრაობები, ანუ გვერდებზე მოძრაობები, როცა რაღაც ღილაკებს დავაჭერთ, ხო? ანუ თავარი მექანიკა და კონტროლის ბერკეტი ჩვენი ეგ იქნება, რომ გვერდებზე ვიმოძრავებთ, რომ ავიდრიდოთ რაღაც წინაღობები, რომლებიც მერე გვექნება თამაში. კაი. ეხლა პირველ რიგში მოვნიშნოთ ჩვენი პლეიერი. თქვენ შეგიძლიათ არ გააკეთოთ ეს, უბრალოდ მინდა რომ განახოთ, სანამ პროგრამ კოდის წერაზე გადავალთ უშუალოდ. როგორც გითხარით, დღეს გვერდული მოძრაობები უნდა გავაკეთოთ, ხო? ანუ D-ს თუ დავაჭერთ, მარჯვნივ უნდა წავიდეთ, A-ს თუ დავაჭერთ, მარცხნივ. ეხლა ამ ჩვენ players თუ ხელს მოვკიდებ და ესე გავამოძრავებ. აი აქ პოზიციას დააკვირდით ინსპექტორში, აქ როგორც ხედავთ X-ი იცვლება, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ეს 0-ზე დავაბრუნოთ ისევ. ეს იმას ნიშნავს, რომ როცა ამ A და D ღილაკებს დავაჭერთ, ეს X ღერძი უნდა შევცვალოთ, ხოლო Y და Z უცვლელი უნდა დავტოვოთ, იმიტომ რომ გაგახსენეთ, Y არის ზედა მოძრაობისთვის, აი ეს მწვანე ის არის Y, ანუ ახტომების დროს გამოიყენება, მოკლედ მარტივად რო გითხრათ და Z მოძრაობა გვაქვს უკვე, ხო, წინა მოძრაობა. კაი, მოდი გავხსნათ ჩვენი player movement script-ი და დავიწყოთ მასზე მუშაობა. თავიდან დაგვჭირდება ერთი ცალი ცვლადი, იმისთვის რომ განსაზღვროთ ჩვენი გვერდული მოძრაობის სიჩქარე. ამიტომ მოდი დავწეროთ public-ს ვაკეთებთ, იმიტომ რომ ედიტორში გამოგვიჩნდეს იუნიტის და მარტივად შევცვალოთ შემდეგ თუ არ მოგვეწონა. float-ი, იმიტომ რომ ციფრებთან გვექნება შეხება და დავარქვათ ამას, არ ვიცი, site speed-ი მოდი. ეხლა ამ fixed update-ში მოვდივართ და აი ამ კოდის შემდეგ ცოტა ადგილს გამოვტოვებ და აქედან დავიწყებ მუშაობას. ეხლა Unity-ს უნდა უთხრათ, რომ რაღაც ღილაკს რო დავაჭერთ, რაღაც კომანდი უნდა გააკეთოს, ხო? ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ? ვეუბნებით, რომ if, ანუ თუ input წერტილი get key, ეს იმას ნიშნავს, რომ ინფორმაციას ვიღებთ რაღაც ღილაკზე, ანუ რაღაც ღილაკს ვაჭერთ. და ფრჩხილებში და ბჭყალებში ვწერთ D ასოს, ანუ კლავიატურის D key-ა ეს, D ღილაკია, ასე ვთქვათ. და აქაც შეგვიძლია გამოვიყენოთ add-force მეთოდი, ანუ rb.add-force, ალბათ უკვე იცით ეს მეთოდი და ნუ აი წინაზეც ეს მეთოდი გამოვიყენეთ, როცა Z ღერძზე გქონდა მოძრაობა და მუდმივ endless მოძრაობა როცა გავაკეთეთ. თუმცა წინაზე გამოვიყენეთ ეს vector 3, ხო, მიმართულება მივეცით. დღეს სხვანაირად გავაკეთებთ ოდნავ ამ add-force-ის პარამეტრებში ავღნიშნავთ X, Y-ს და Z-ს. როგორც გითხარით, მხოლოდ და მხოლოდ X-ის შეცვლა გვინდა, ხო? აქ რო განახეთ. როცა მოძრაობთ მარჯვნიდან მარცხნივ. ამიტომ X-ის მაგივრად ჩავწერთ აი ჩვენ site speeds, რომელსაც რაღაც მნიშვნელობას მივანიჭებთ შემდეგ Unity editor-ში. ამას გავამრავლებთ time.delta time-ზე, ამაზეც წინაზე ვისაუბრეთ უკვე და ნუ Y-ის და Z-ის ნაცვლად, იმედია იცით და ხვდებით რაც უნდა დავწეროთ 0 და 0, იმიტომ რომ არ გვინდა რომ შევცვალოთ არაფერი, ხო? ამ ბოლო 0-იანის მერე, ანუ ესე შეგიძლიათ დაამთავროთ ჩვეულებრივად, ესე წერტილმძიმით და იმუშავებს თქვენი ფუნქცია, თუმცა თქვენი ბურთის მოძრაობა და რა კი ბურთთან გვაქვს საქმე, იქნება ცოტა ტლანკი რა, იმიტომ რომ იქ თავის მასა აქვს ბურთს, ფიზიკის ელემენტები გვაქვს, გრავიტაცია და ჰაერის წინაღობა და ასე შემდეგ. იმისთვის რომ უფრო კარგად იმოძრაოს და უცებ იმოძრაოს, ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ესეთი მეთოდი, რომელსაც ქვია force mode. ეს force mode წერტილი
სხვადასხვა რაღაცეებისგან შედგება, 4 ნაწილი აქვს: აქცელერაცია, ფორსი, იმპულსი და velocity change. ეხლა ამ ყველაზე ლაპარაკს არ დავიწყებ, იმიტომ რომ ყველას გამოყენება დაგჭირდება და მე აგიხსნით, მაგრამ დღეს დაგჭირდება velocity change. ანუ force mode წერტილი velocity change. ეხლა ეს velocity change საშუალებას გვაძლევს, რომ დავაიგნოროთ მასა, რაღაც კონკრეტული მექანიკის ან მოძრაობის დროს და ჩვენი მოძრაობა უფრო სწრაფად მოხდეს. და ჩემი აზრით ბურთთან ამ შემთხვევაში შეხება რა კი გვაქვს, ძალიან კარგად გამოგვადგება ეს velocity change. კაი, ეს მარჯვენა მოძრაობისთვის, როცა D-ს ვაჭერთ. ეხლა A-ისთვის გავაკეთოთ იგივე. ისევ წერთ if input წერტილი get key და ამ შემთხვევაში ფრთხილებში და ბრჭყალებში წერთ A-ს. და ნუ აი, მოდი გადმოვაკოპიროთ ეს, ზედმეტად დრო რო არ დავკარგოთ. თუმცა, ნუ აი, აქაც side force, side speed გვაქვს, აქაც side speed გვაქვს. ეს ჩვეულებრივი side speed ყოველთვის მარჯვნივ აამოძრავებს ჩვენს players. ანუ ესე რო დავტოვოთ ეხა ჩვენი ფუნქცია A-საც რო დავაჭიროთ, მაინც მარჯვნივ წავა ჩვენი ბურთი. იმისათვის რომ მარცხნივ წავიდეს, ძალიან მარტივი ერთი ცალი რაღაცის დამატება გვჭირდება. აი, ეგ side force-თან მოვდივართ და აუკეთებთ მინუსს. და აი ეს ძალიან მარტივი რაღაც მინუსი საშუალებას გვაძლევს, რომ შევაბრუნოთ ყველაფერი და მარჯვენას მაგივროთ მარცხნივ ვიმოძრავოთ. დანარჩენი ნუ იგივე რჩება, იმიტომ რომ იგივე პრინციპია აბსოლუტურად. მოდი შევინახოთ ეს კოდი Ctrl S-ით ან Command S-ით თუ მაგზე ხართ. და გადავიდეთ ისევ Unity editor-ში. ნახოთ რა ხდება. სცენა შევინახოთ, არ დაგვავიწყდეს ხშირად. მოვნიშნოთ ეხა პლეიერი და აი ეგ side speed გვაქვს, რომელიც 0-ზეა დაყენებული და ნუ რაღაც პირობითი მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ. ამ მნიშვნელობას რა თქმა უნდა play testing-ის დროს უკეთესად გავარკვევთ. ეხა 50 ჩავწერ და ნუ აი 50 ბევრია როგორც ჩანს. აი 20 იყოს, ნახოთ 20-ზე რა შვება. იმიტომ რომ velocity change რა კი გაუკეთეთ, ეგრევე იცვლება მიმართულება. ხო, მე მგონი 20-ზე ნორმალური იქნება, აი კამერას რო გავაკეთებთ, უკეთესად გამოჩნდება. კაი, ეს მოძრაობა გვაქვს, ნუ ამ ციფრს სავარაუდოდ შევცვლით შემდეგ, თუმცა ჯერჯერობით იყოს, ესე 20-ზე გქონდეს, ან შეგვიძლია 15-ზე დავაყენოთ. ეხლა მეორე მნიშვნელოვანი რაღაც, რაც დღეს უნდა გავაკეთოთ, არის კამერა. იმიტომ რომ ეხა თამაშს რო უშვებ, ნუ კამერა აქ რჩება, სადაც არის და ჩვენი ბურთი მიდის. და ჩვენ Unity გვაძლევს საშუალებას იმისას, რომ გავაკეთოთ ესეთი რაღაც, რომ კამერა პირობითად მივაბათ ამ ჩვენ players და სადაც ჩვენი playeri წავა, ეს კამერაც გაყვება. ამის ბევრი გზა არსებობს, შეგიძლიათ რაღაც ასეტებიც გამოიყენოთ, იმასაც განახებთ. ძალიან კაი რაღაცაა, მაგრამ მინდა რომ კოდით გავაკეთოთ დღეს ეს, იმიტომ რომ ძალიან მარტივი basic კოდია, რომელიც ჩემი აზრით ყველამ უნდა იცოდეთ და აუცილებლად გამოგადგებათ რაღაც ძალიან basic მარტივი პროცედურების დროს მაინც. ამისათვის, ნუ პირველ რიგში დაგვჭირდება სკრიპტი ახალი. ნუ მე გავაკეთე უკვე აი კამერა დავარქვი. თქვენს გაგახსენებთ სკრიპტის გაკეთება, ვინც თუ არ იცით ან არ გახსოვთ, assets folder-ის ცარიელ ადგილას მოდიხართ, მარჯვენა მაუსით დააკლიკებთ create C# script და სახელით გადაარქვით, ნუ მე კამერა დავარქვი, თქვენს შეგიძლიათ ანალოგიური გააკეთოთ. ეხლა ეს კამერა ავიღოთ და დავაგდოთ აქ main cameras. და აი main cameras თუ მოვნიშნავთ და ჩამოვსკროლავთ, აი აქ სკრიპტი უნდა გვიჩანდეს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ სკრიპტი დაემატა. აი ავხსნათ ეს კამერას სკრიპტი და დავიწყოთ მასზე მუშაობა. აქ დაგვჭირდება თავიდან ორი ცვლადი. პირველი იქნება ჩვენი playeri-ის აღსანიშნავად და ნუ დავწეროთ მოდი public. ნუ playeri საერთოდ playeri-ის ტიპი არის game object-ი და შეგვიძლია game object-ი გამოვიყენოთ, თუმცა რა კი მხოლოდ და მხოლოდ ლოკაცია გვჭირდება ჩვენი playeri-ის, ამიტომაც გამოვიყენებთ transform types. აი, გაგახსენებთ transform-ი რა არის, როგორც იცით, ყველა players აქვს, ყველა game object-ს აქვს ეს transform კომპონენტი, ხო? რაც იმის მანიშნებელია, რომ ჩვენ სცენაში არსებობს რაღაც კონკრეტული ობიექტი. და ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ აქაც, რომ მივიღოთ ინფორმაცია მის ლოკაციაზე. და ნუ დავარქვათ ამას playeri. მეორე რაც დაგვჭირდება,
არის ვექტორ 3, ესეც public გავაკეთოთ და დავარქვათ offset. და ამას უკეთ აგიხსნით ძალიან მალე რა არის. ჯერ ესე დავტოვოთ. ეხლა update-ში მოვდივართ და რა უნდა გავაკეთოთ. Unity-ს უნდა უთხრათ, რომ ჩვენი კამერა, ანუ რაზეც ეს სკრიპტია მიბმული, ხო? და მოძრაობა დააღნიშნა შეგვიძლია ასე transform-position, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი კამერის პოზიცია გვაინტერესებს აქ. ეს შეგვიძლია გავხადოთ პლეიერის პოზიცია. ანუ player-transform-position. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი კამერის პოზიცია მუდმივად იგივე იქნება, რაც არის ჩვენი მოთამაშის პოზიცია. მაგრამ ეს გამოიწვევს იმას, რომ რაღაც ძალიან ცუდი ხედი გვექნება, იმიტომ რომ პირდაპირ შიგნით იქნება ჩვენი პლეიერის ეს ჩვენი კამერა და შეიძლება დაგჭირდეს, რომ ეს კამერის მაღლა აწევა მოგვინდეს, ან დაბლა დაწევა, ან უკან გამოწევა, ხო? რაღაც ვარირების საშუალება უნდა გქონდეს. ამისთვის ვაკეთებთ ამ offsets. ანუ აქ დავუმატოთ ეხა მოდი offset-ი. წერტილმძიმე და შევინახოთ ეს სკრიპტი და უკეთ განახებთ უშუალოდ ედიტორში რა არის, თუ მაინც ვერ გაიგეთ, ჯერ ეს offset-ი ეხავე გაიგებთ. მოკლედ შევინახოთ ეს სკრიპტი, გამოვიდეთ იუნიტიში, დავბრუნდეთ უკან, დავასეივოთ ჩვენი სცენა და მოდი როგორ გავაკეთოთ. კაი, აი ეხა offset-ია 0.0.0-ზე როგორც ხედავთ. ეს იმას ნიშნავს, რომ offset-ი არ გვაქვს არანაირი. აქ პლეიერი უნდა დავამატოთ, არ დაგვავიწყდეს, პლეიერს ხელს მოვკიდებთ და აქ ჩავაგდებთ. ხო, აი ეს offset-ი 0.0.0-ზე, ანუ offset-ი არ გვაქვს. და ეხა offset-ის არ ქონის შემთხვევაში განახებთ, როგორი ცუდი ხედი იქნება ჩვენი თამაშის. აი, ცუდი რა, ესეთი ხედი აქვს, რაღაც first person ხედი აქვს, რაც ჩვენ არ გვინდა ამ შემთხვევაში. თქვენ თუ გინდათ ასეთი ხედი, პრობლემა არ არის, დატოვეთ ესე 0.0.0-ზე, მაგრამ მე მინდა რომ ოდნავ უკან იყოს, აი ესეთი ხედი ქონდეს დაახლოებით ჩვენ თამაშს. ამისთვისაც გამოიყენება offset-ი. ეხლა მარტივად როგორ უნდა გავიგოთ, რა მონაცემები უნდა ჩაუწეროთ აქ, ხო? უნდა დავტესტოთ თამაში და ისე გავარკვიოთ მოკლედ ყველაფერი. აი, მოდი გავუშვათ თამაში, ეს main კამერა მაქვს მონიშნული. და აი თამაშის მსვლელობისას შეგვიძლია X-ს არ ვეხევით, Y-ი შეგვიძლია შევცვალოთ და Z-იც. აი ნახეთ. მაგალითად -2-ზე და ცოტა მაღლა უნდა ავწიოთ. ეხა მანძილი არ გვეყო. თუმცა ეს რიცხვები შეგვიძლია დავიმახსოვროთ -2 და 8 და ეს იყო 1 და 5-ზე დაახლოებით და თავიდან დავტესტოთ, პრობლემა არ არის. და სასურველ ციფრებს მივიღებთ. თქვენც ანალოგიური შეგიძლიათ გააკეთოთ, იმიტომ რომ თქვენი ციფრები შეიძლება განსხვავებული იყოს ჩემგან და აი როგორც თქვენ გინდათ, ისე შეგიძლიათ მოარგოთ ეს ხედი. აი მე მგონი მინუს აქ პაუზაა, სხვათა შორის შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს პაუზა, მე მგონი არ მithქვამს არასდროს. და ჯერჯერობით ესე დავტოვებ, ოდნავ გამოწევად შეიძლება, თუმცა პაუზას დროს არ მუშაობს. -3.8-ზე და 1.4-ზე დავტოვებ. -3.8, 3.8 და 1.4-ზე. და ესეთი ხედი გვექნება ამ ეტაპზე. შემდეგ შეგვიძლია გავასწოროთ ეს ხედი, თქვენ როგორც გინდათ, ისე გააკეთეთ. მოძრაობაც გვაქვს გვერდული, ჯერჯერობით არ მომწონს ეს მოძრაობა. ცოტა ტლანქია მაინც და სავარაუდოდ მონაცემების გადაკეთება მოგვიწევს, აქ შეგვიძლია 20 გავაკეთოთ და ეს ჩვენი სიგანე გზის გავზარდოთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით პატარაა ჩვენი ბურთის ზომასთან შედარებით და ცოტა დიდი. მოდი გავზარდოთ პირდაპირ პრინციპში. გადავიდეთ, სად არის გრაუნდი. გრაუნდი მოვნიშნოთ და გრაუნდი გვაქვს 5-ზე. სკეილი, X-ის სკეილი 5-ზე გვაქვს. და შეგვიძლია გავზარდოთ და გავხადოთ 8 მაგალითად. აბა ეხლა ვნახოთ როგორი იქნება. ეხლა უკეთესია, მე მგონი კიდე მოგვიწევს ცოტა გაზრდა, თუმცა ამაზე
შემდეგ ვიმუშავებთ, როცა უკვე გვექნება ძირითადი მექანიკები და რაღაც დეტალების დამატება დაგვჭირდება, თუმცა დღეისათვის რაც საჭირო იყო და რაც გვინდოდა გავაკეთეთ. შემდეგ ვიდეოში გავაგრძელებთ ამ პროექტზე მუშაობას აუცილებლად, ხოლო იქამდე თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. თუ რამე კითხვა გაქვთ კი კომენტარებში შეგიძლიათ იკითხოთ. მადლობა და დრო